ზოგადად ქირურგია. რაღაც აღიქმება ეს სტერეოტიპია, მაინც მამაკაცო პროფესია. წარმატებული ქალბატონი პლასტიკური ქირურგი უფრო გამონაკლისი იყო, რა თქმა უნდა. დიდი ძუძუების მიღება მიზანი აღარ არის, ხო? ზუსტად ამისთვის ვარ ჩვენ და არა იმისთვის, რომ ყველა ერთმანეთს დავამსგავსოთ და რაღაცა სტანდარტში ჩავაყენოთ. ადამიანს ოპერაციის შემდგომი მიღებული შედეგის დანახვა სურს ერთ თვეში. ეს თურმე ქმნის არასწორ მოლოდინს, რომ აი ესე მექნება მეც. მუცლის წინა კედლის ცხიმოვანი ქსოვილი ზედმეტი მაქვს და მოდი მოვემზადოთ. ხანდახან შეიძლება პლასტიკური ოპერაცია საერთოდ არ ჭირდებოდეს და აბსოლუტურად სხვა რჩევა მივცე. იმის ცხვირი ყველაზე მაგარია. იმას ტუჩი გამოსდის. მაგალითად პაციენტი იმყოფება ძლიერ სტრესში, ვთქვათ, დაშორდა მეუღლეს. ხარი გვითხრა ეს საინტერესოა. ფიქრობენ, რომ რაღაცა დააშავეს. დავამსხვრიოთ მითები? უფრო მეტი ბატონი მოდის ჩვენამდე, ეს დაიწყო ყველაფერი მეუღლეებით. ქირურგები კონვეიერივით მუშაობენ და შემდეგი. ჩემი დასკვნა აღმოჩნდა, რომ ესე პლასტიკური ქირურგიამ არ უნდა იმუშაოს. აჟიტირებული მოდის, უხარია, მოვიდა ექიმთან და უცებ უარით ისტუმრებ. არ ვხედავ დეფექტს, არ ვხედავ მინუსს, მე ვხედავ ადამიანის სილამაზეს არსებულს, რომელიც ყველას გვაქვს. დაიხარჯე შეივსე წყალი მთის. გადაცემას წარმოგიდგენთ წყალი მთის.